ეს არის პოდკასტი ნიღაბს მიღმა, ჩემს თანაწამყვან თამართან ერთად. ამ პოდკასტის იდეა ძალიან დიდი ხანია დაიბადა და მთელი სიყვარულით იქნება შექმნილი თითოეული გადაცემა, სადაც ვისაუბრებთ ავთენტურობაზე, თავისუფლებაზე, იმაზე თუ რა მოახდინა ჩვენი ფორმირება, ჩვენი შექმნა იმ ადამიანად, ვინც ვართ ეხლა. რა არის იმის გამომწვევი მიზეზი, რომ გვიწევს ამ ნიღბების კეთება ოჯახში, სამსახურში, შეიძლება სოციალურ ქსელში საერთოდ სხვა ადამიანები ვიყოთ და როდის დაიწყო ამ ნიღბების შექმნა? რატომ გადავწყვიტეთ, როდის გამოგვადგა ეს ნიღაბი, რისგან გადაგვარჩინა ერთ დროს ამ ნიღაბმა და ის გაცნობიერება თუ საერთოდ რომ არ არის საჭირო იდეაში და ავთენტურობაზე ძლიერი და ფასეული რამ ცოტა არის ჩვენ ცხოვრებაში, იქნება ეს მიძღვნილი საკუთარი თავის განვითარებისკენ, თვითშემეცნებისკენ, შეიძლება ბევრი პრაქტიკაც გაგიზიაროთ ამ პოდკასტის დროს. თქვენი ნებისმიერი ტიპის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც გამოწერა, თუნდაც ლაიქი, თუნდაც კომენტარი, თქვენი ინტერაქცია სპონსორობასთან დაკავშირებით დაინტერესების შემთხვევაში მოგმართეთ ლინკზე მითითებულ ნომერზე.